არერთხელ გვსმენია, რომ ჩვენ ცხოვრობთ ინფორმაციის ეპოქაში, რომ ახალი ამბების ნაკადი ასეთი მძლავრი, მრავალფეროვანი და განახლებადი აქამდე არასდროს ყოფილა. ამ რეალობას თავისი საფრთხეები და გამოწვევებიც აქვს ბუნებრივად და სწორედ ამიტომ 25-29 ოქტომბერს, ანუ დღეიდან, საქართველოში პირველად გამართება მედია წიგნიერების კვირეული, რომელსაც საქართველოში ორგანიზებას უწევს კომუნიკაციების კომისია. დღეიდან ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი ღონისძიებაა დაგეგმილი სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით და იმისთვის, რომ დეტალურად გავერკვეთ, სად რა ხდება და რას ემსახურება მედია წიგნიერების კვირეული, ამას გადაცემის სტუმრებისგან გავიგებთ, რომლებიც გახლავთ კომუნიკაციების კომისიის წევრი ნათია კუკულაძე და მედია წიგნიერების ექსპერტი მარიკა სიხარულიძე. მოგესალმებით ორივეს. მოგესალმებით. ძალიან დიდი და საინტერესო თემა და მოდი დავიწყოთ პირველ რიგში ავუხსნათ მაყურებელს. რას ნიშნავს მედია წიგნიერება, რა კომპონენტებს მოიცავს იგი? დავიწყოთ, რომელი მიპასუხებთ? მედია წიგნიერება არის ის მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი, ასე ვიტყოდი, უნარჩევა, რომელიც დღევანდელ საზოგადოებას ძალიან ჭირდება. როდესაც ჩვენ მედია წიგნიერებაზე ვსაუბრობთ, ურთიერთობა გვაქვს ინფორმაციასთან. როგორ მივიღოთ ინფორმაცია, როგორ მოვიპოვოთ, როგორ გავფილტროთ, დავამუშაოთ, თავად გავავრცელოთ და ავიღოთ პასუხისგებლობა იმაზე, რასაც ვავრცელებთ. შესაბამისად, მედია წიგნიერება არის პირდაპირ კავშირში კრიტიკულ და შემოქმედებით აზროვნებასთან და იმ ყველაფრიდან გამომდინარე, რასაც მე ვისაუბრე, ადვილი მისახვედრია, რომ ეს არის ფაქტობრივად ერთადერთი იარაღი დეზინფორმაციასთან, ყალბინფორმაციასთან საბრძოლოდ, რაც მოგეხსენებათ, რომ ძალიან აქტუალური და დიდ საფრთხეს წარმოადგენს დღეს. სწორედ ამიტომ, თემაზეც გადავალ ბარემ, გაეროს ასამბლეაზე, 75-15 ასამბლეაზე, ამა წლის მარტში მიიღეს შესაბამისი რეზოლუცია, სადაც დეზინფორმაცია განისაზღვრა ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ და ასევე განისაზღვრა მედია წიგნიერება, როგორც მთავარი იარაღი ამის წინააღმდეგ საბრძოლველად და გაეროს წევრ ქვეყნებს დაევალათ ყოველი წლის ოქტომბრის ბოლოს იმისათვის, რომ მოხდეს მედია წიგნიერებასთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლება, საზოგადოებას შესაბამისი კვირეულის ჩატარება. სწორედ ამ კვირეულს ვიწყებთ ჩვენ დღეს და მისი ორგანიზატორია კომუნიკაციების კომისია, როგორც ამ ქვეყანაში მედია წიგნიერების განვითარებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაცია. იბრალოდ დიდი მადლობა და ახლა მოგეთ ქალბატონო მარიკა, თქვენ გვითხარით ღონისძიებები რა არის დაგეგმილი, რომელი კომპონენტისთვის არის გათვალისწინებული, ვინ არის აუდიტორია? დღევანდელი და ხვალინდელი ღონისძიება დაგეგმილია ძირითადად სასკოლო საზოგადოებისთვის. ეს ეხება პედაგოგებს, სკოლის ადმინისტრატორებს, მშობლებს, მოსწავლეებს, ასევე სტუდენტებს, უმაღლესი დაწესებულებების წარმომადგენლებს და ასე შემდეგ. ჩვენ გვექნება ორდღიანი ძალიან საინტერესო ღონისძიება, რომელსაც მასპინძლობს მასწავლეთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი და ყავს არაერთი, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი ექსპერტი და ვისაუბრებთ ძალიან სიღრმისეულად არამარტო მედია წიგნიერებაზე, არამედ ინფორმაციულ წიგნიერებაზე, დეზინფორმაციაზე, მალინფორმაციაზე და ასე შემდეგ. ყველა იმ გზაზე, რომელიც საერთაშორისო ასპარეზზე და საქართველოში არსებობს იმისათვის, რომ ავამაღლოთ ცნობიერება ამ მიმართულებით. ანუ შეათასოთ რა მდგომარეობაა ჩვენთან, ხო? განსაკუთრებით ახლა, როდესაც არის პანდემია, დეზინფორმაციის უმძლავრესი ნაკადია მიმართული ვაქცინაციის წინააღმდეგ და ეს თუ ჩადეთ ეს კომპონენტი აი ამ კვირეულში, იმიტომ რომ ზუსტად ის სეგმენტი, რომელიც თქვენ აღწერეთ ახლა, პედაგოგები, მშობლები, მოსწავლეები და სტუდენტები, ისეთი სამიზნეა ხოლმე იმ ადამიანების, რომლებიც ცდილობენ, რომ ეს მავნებლური დეზინფორმაცია გააავრცელონ. თუ დევს ეს კომპონენტი თქვენს პოზიციებებში? სწორედ ამის გათვალისწინებით მუშაობთ ძალიან ინტენსიურად, ორდღიანი ასე ვთქვათ ღონისძიება გვაქვს გათვალისწინებული სწორედ ამ სეგმენტისთვის, იმიტომ რომ ძალიან მოწყვლადია ეს ჯგუფი, როგორც თქვენ ახსენეთ, და ასევე სამივე მხარე ყავს ჩართული აქ, არამარტო სკოლის წარმომადგენლები, არამედ თვითონ მშობლები და მოსწავლეები, იმისათვის რომ პანდემიის პირობებში მართლაც ამ უზღვავ ნაკადს, დეზინფორმაციისა და ამ ასე ვთქვათ დამახინჯებულ რეალობას, რომელიც არსებობს სოციალურ ქსელებში, სხვადასხვა მანქანებით გამპირობებული, რომ აღუდგეთ და ვიცოდეთ, როგორ გავფილტროთ ინფორმაცია, გავიაზროთ კრიტიკულად, დავადგინოთ წყაროები, მიუხვდეთ სად არის სიმართლე და ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ვებრძოლოთ დეზინფორმაციის მანქანას. ზოგადად მედია წიგნიერების მიმართულებით საქართველო ახლა რა ეტაპზეა და ის სად გასახებად ყველაზე ადვილად მედია წიგნიერების დანერგვა და ამის შესახებ ინფორმაციის გავრცელება და სად არის თქვენთვის ყველაზე რთული?
Ես արիս ծալսախատ ալբատ զորդիս սեգմենտ իրոմութած դղես չույն վիծգեպտ, դեղ խոլած կանվագրծոպտ մետիա ծիգներպիս դա ինպորմացիոր ծիգներպիս եսախեպ ծնովերպիս համաղլեպս, ես արիս ուստատ չույնի ախալ գազրտեպի, արամարդոս կոլիս մոստավլոյապի ալբատ արամետ դաղշվատ սուդենտեպի դասը շեմդեկ, ռոմլեպմած ռելուրդ խորեպաշի ունդա շեմդեկ դաներգոն, իսուն արեպի ռոմլեպսած չույն դղես չավդեպտ կանատլեպի սիստեմաշի, ալբատ ես արդ զամնիշոլովանդում իմ ուշավոտ ախալ գազրտեպտան պիրոլ հիկշի. Ես պերուգ է իմ է դեպա, խոմ, կիպատոն, դա մատի եկ Մոգլետ, ռոմ սակարտով ռումց արմովատ գինոտ ասեր գլոբալուր պրիզմաշի, խոյ, չույն տարագամոց ոյպի է, այս էգի, դեզին պորմացիակ իր ախսեն էտ մագրամայի, չույն տարագամոց ոյպի է, ոյլ ասեն մետ այդ պրոբլեմ ուրիադգի Համաց այպիս խրում մինձ գիտխայցրում պակտովրը այդ իգիվես սուրածի է բոյլգան։ Հո վեր վիտկույթ հիմասրում սակարտուելոշի դավուշած աղծեսխան ունարեմի ոկտ ադամյան եպստա գերմանի է շետ նեպիս մեր սուխակվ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 ակ
Синдзаприя, упромети. Чарилия, как сухо. Финар собрива, да, сам ганс. Шесть лебели, да. Упро, рач, арбобс, майнц, майнтерес, абсолютно. Упро, шесть лебели, магалитет, магалитет, антидасавлори, пропаганда, и косэйртерти, сам куани хази, ам контексте, арам, арту сакартулуши, арам, постсапчата, сиурцеши, и мисатвис рум, асе уткват, чуэнс евроинтеграция, чуэн дасавлор, ориентирс, асе уткват, цгали шеудгес. Ай, ам кутхит, мушаоб, зустат, Камсас Гротисунаре Биром, Амаши Адамини, Псечуарше Барат. Ай, Марата Туарес, а сети феномены, да, национализм, темы с Гагуевым, да, ведь Трума, как это Brexit, как уцела, да, с феномены, чем, сори, там социальных целей, да, с национализм, с Гагуевым, с Чедегат, Татга, эти компоненты есть. Картули, да, что Европули, реально Борошева, да, вот этот А римская особа, а маши, да, что Арис, карунтар буквально, вообще, да, что национализм из Гахуева, да, вот этот медиатик не ребис, так не ребис, как он написал. Это типик идан гамом динер, шинар сидан гамом динер, это хади Арис, патар патар гамс хобе, бетун самарика, ставит там хобе, глобал урат, дезинформация, полган пехмок и дебулия, да, а если карда, а я мнишнолованит, тукат гамс хобе, бетун самарика, пропаганда ахсена, ромелиц, подсапчата, как написал. Я не дига мотцева, хо. Факт обрывает дезинформацию за есть. Нак, а тебе эртит и пис арис карда, а ям камон наклеся. Бисер умен спецификору шел бабо салка. Ити трама интерес. А ям куиравлис парглеб, чис хвата шел чвен. Карда и мисер ирвали орид гет моба. Кантлеб сад мецнер бисам мисер оста мастерус профессор ликам тер бисер он уцент. Аск зел дебам тели курис кан мало баши. Схвата схва организация сайта шорисо арасам тавра бо игебс мон. Эдзо сектор игебс мон. Нацилео баста. Нат осада еврок авшер чес игебс а информация центри. Я себе игебс мон. Нацилео баста. Ромелиц, тренинг, семинар, чатар, регион, чатар, Рицхав, тратмау, да, арис, цалка, улишем, твое бы, да, диди, сапстхи, ану. Киде упромой, киде спец. Эс, опер, аж еще чердеба. Сейчас вам сказать, амит омацарис, медиатик, не батальон, не шнула, но адамьян, не бмахвела сегмент, махвела, мокалакем, и что дез, рогор, да, и что ставит дезинформации, когда рогор амоит, носит. Амит омарис, медиатик, не батальон. Да, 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 в принципе, логику, а чем скит, хвасец, каса геби, ориве, станок, все скит, каса геби, от стилов, твитскат, мусавле, бит, студента, бит, асе, шем, да, да, вам бы Ахарат
арвити практику лишь чего бы дохрика, ведь уже гузли амадамия не псвутхрат да вурчиот, че не саобрист да сасрос, рокор ше изреба март и вот, ерти ше хедует, кану вас хават, ткат эгрет одабули фейк ньюси, ану ткой ли амбави, нам дули амбискан. Беори техника арсебопс, и мы сейчас уже говорим о целом, албе информации, нандул информации, скажем, то есть ора тахсенет, студент эпста паушебск, идео про уйолде, бат, если мы там рабисини, мы это ганст ауле биарие, наем технологии, эпши, социалур медиаши, электронул медиаши, зогадат, да и суна раби, мы это так, мы это ганну и тарабули, да упро нагле, бат, акус, упро стау, бас, тумца далиан хшират, и сине ариен, если откат медиат ореби, Мартали Буцантебит, Хшират Эрмине, Витама Пневелия, это практика, которую человек садливает, но человек из Эрмс, упростал бы с Бебием, с Мчоблем, с Ассашем, так что он с Мемгониром, мы с вами говорим. А Хлес Олапери Уцеп, Хелше Сахебиро Гаухадот, Садше из Леба, Реал Ура, да, там Янма, Нахос, Олапери, Твани, да, как миллиард, и оба миром, Чайртос, да, Гай Мигос, информация, Рам, Мудзебно, с Фейсбук, я мислю. Хеликури из Мадзилза, Чон Кокс, да, как миллиард, коммуникация с комиссией, Сакс, да, как миллиард, информация, кампания, Арайте, Тереса, Шолеби, Тикнеба, Скашу, Кебули, Ассеверат, Кмаудет, Кмаудет, Шегизлет, Эцуят, коммуникация без комиссии с веб-гвец, фейсбук-гвец, да медиация гниера без гвец, румели со себе. Нам медиация гниера был вахсен, но ты сеги бы помнишь. Да, Рика, ты куда работаешь там от этого? Минута там митку практику, или рам день мир, чего ты гуак что работал? Сам цу харо да, гуак. Маграм залия диди мадло, потому что я мчаю, что онлайн сыпчаешь, мы исмелим на уровне. Все вакцины на уровне сам коммуникации, без комиссии, сцены на тяку уладе, да, медицинские дела без эксперти. Марика, сихарулидзе, пасухов, ам, талиан, вишнолован, тема, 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 т